საქართველოს რკინიგზა ევროპული სტანდარტის 4 ახალ მატარებელს ყიდულობს. ევროპული სტანდარტის შტადლერის ფირმის ორსართულიანი მატარებლები საქართველოში მიმდინარე წლის ივლისიდან შემოვა და საზაფხულო სეზონისთვის მგზავრებს ურეკის, კობულეთისა და ბათუმის მიმართულებით მოემსახურება. გადაწყვეტილების მიღებას საქართველოს რკინიგზაში ტურისტების რაოდენობის ზრდასა და ასევე საზაფხულო სეზონისთვის მზადებას უკავშირებენ. თამარ ციკლაური დეტალებით. Შვეიცარიის, გერმანიის, ავსტრიის, იტალიისა და ევროპის სხვა წამყვანი ქვეყნების შემდეგ უკვე ივლისის ბოლოდან თბილისიდან აჭარის მიმართულებით ძალიან დაგო მანძილს სწორედ ეს ახალი ორსართულიანი ევროპული სტანდარტის მატარებელი დაფარავს. საქართველოს რკინიგზა შტადლერის ფირმის 4 ახალ მატარებელს ყიდულობს. თითოეული 9 მილიონ ნახევარი ევრო ჯდება. საერთო ჯამში კი ახალი მატარებლები შესაძენად რკინიგზას 39 მილიონი ევრო დასჭირდება. დაფინანსების წყარო IAP კრედიტია. Полу пазаше волаполагებები კომერციულ ბანკებთან, ცნობილ უცხოურ კომერციულ ბანკებთან და კრედიტით იქნება შეძენილი ეს იქნება განხორციელებული ეს შეხება. ამის ღირებულება ერთეული მატერიალის ღირებულება 9 მილიონ ნახევარი ევრო. Асинхронული ძრავი, თანამედროვე სამუხრუჭე სისტემა, უსაფრთხოების მაღალი სტანდარტები, ვიდეო თვალი სალონებში, პირველი, მეორე და ბიზნეს კლასები. ასეთია შტადლერის ფირმის იმ 4 მატარებლის მონაცემი, რომელიც უკვე სამთვეში თბილისიდან აჭარის მიმართულებით იმოძრავებს. ახლა მოძრავი მატარებლებისგან განსხვავებით ახალ მატარებელს მხოლოდ 3 გაჩერება ექნება: ურეკი, ქობულეთი და ბათუმი. განსხვავებული იქნება მგზავრთა რაოდენობაც. 4 ვაგონიანი მატარებელი ერთ რეისზე 4-ზე მეტი მგზავრის გადაყვანა შეძლებს. ჯერჯერობით ბილეთის ფასზე ვერ გეტყვით, რადგან მიმდინარეობს მუშაობა ამასთან დაკავშირებით, რომ საბოლოოდ ტარიფი იქნას დადგენილი, თუმცა ის არ გაართულებს და არ გაუარესებს ჩვენი მომხმარებლის მდგომარეობას. განსხვავებული დიზაინისა და თანამედროვე აღჭურვილობის გარდა, ახალი მატარებლები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზეცაა ადაპტირებული. ახალი მატარებლების ჩამოსვლასთან ერთად უახლოეს მომავალში საქართველოში კომპანია შტადლერის წარმომადგენლებით ჩამოვლენ. მოხდება მემანქანეებისა და მომსახურე პერსონალის გადამზადება, ასევე იგეგმება დეპოს განახლებაც. ეს არის სრულად ადაპტირებული შეშემო პირებისთვის. გამოყოფილია სპეციალური სამგზავრო ადგილები, ასევე სველი წერტილები, არის შესაბამისი, არის აღჭურვილი სპეციალური ლიფტით, რომლითაც ისარგებლებენ ეტლით მოსარგებლეები. აჭარის მიმართულებით ახალი მატარებლების შესყიდვა საქართველოს რკინიგზამ მასშემდეგ გადაწყვიტა, რაც ტურიზმის ეროვნული სააგენტოდან ოფიციალური მონაცემები მიიღეს და დადგინდა, რომ ზაფხულის სეზონისთვის საქართველოში დიდი რაოდენობით ტურისტ ცელიან. ტურიზმის ეროვნულ სააგენტოსა და აჭარის ტურიზმისა და კურორტების სააგენტოშიც ამბობენ, რომ განახლებული ინფრასტრუქტურა და გადაადგილების პრობლემის აღმოფხვრა ტურიზმის განვითარებას კიდევ უფრო შეუწყობს ხელს. ის რომ წელს საფხულში ივლისიდან ჩვენ დაგვემატება ორსართულიანი თანამედროვე სტანდარტების მატარებელი, რომელიც ერთჯერადად 530-მდე მგზავრს ჩამოიყვანს თბილისიდან ბათუმამდე, ნიშნავს იმას, რომ ჩვენს რეგიონს წელს უკვე 2-ჯერ მეტი ტურისტი ესტუმრება, ვიდრე თქვა გასულ წელს. თანამედროვე მატარებლები ხელშეუწყობს როგორც კომფორტულ მგზავრობას, ასევე დადებითი იმიჯის ჩამოყალიბება ჩვენი ქვეყნის შესახებ და ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ეს ყველაფერი ხდება იმ ფონზე, როდესაც ჩვენ ყველამ ერთად შევქმნით ძალიან დადებითი და პოზიტიური ტენდენცია ტურისტების დისა. მას შემდეგ რაც ბათუმის, ქობულეთისა და ურეკის მიმართულებით ახალი მატარებლები იმოძრავებენ, გაჩერებების შემცირების შედეგად მანძილი მგზავრებისთვის 20-25 წუთით შემცირდება და 5 საათზე ნაკლები დასჭირდება. თუმცა 2019 წლიდან, ანუ მას შემდეგ რაც რიკოთის უღელტეხილზე მოდერნიზაციის პროექტი დასრულდება, აჭარის მიმართულებით მგზავრობას 4 საათზე ნაკლები დასჭირდება.